გუსინე მაქომ წარმოგიდგე. ამდილა ადრია. ხო, დაიძინე, კარგი, დაიძინე, ხო. დაიძინე, დაიძინე, კარგი, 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 ხო. დაიძინე. დილა მშვიდობის, თამარ. დილა მშვიდობის, ირაკლი, ხო. ღამე მშვიდობის, ქეთევან. კარგი. მოკლედ რაც ჩემი და შტატებში, აგარცხილი ეს ყურძენი. კი, თამარჩიქ, მივხვდი. ესე იგი, ნორმალურად ვერ დავეკონტაქტეთ ერთმანეთს რა. იმას რო ღვიძავს, მე მძინავს, მე რომ მძინავს, იმას ღვიძავს. ამას თუ ძილი ქვია, მე არ ვიცი რაც. თამარ, თამარ, სამაგიეროდ თემ სოფლიოს წყნარად ძინავს, რო იციან, რომ ერთი ღვონტი ყოველთვის ფიზლათან. რა სახლი არ არის თლაც ისე დალაგებული მარიკა დილიდან წავიდა პარლამენტში და ბოდიში ხო სარკეებიც თან წაიღო სარკე შემა ქეითმა ბავშვებს მთელი ნიუ-იორკი შემოატარა ოხ ვენაცვალე მაგას თამარჩი შენ ხო არიცი მე როგორ წნარად ვარ და რა ბედნიერი ვარ როცა აი რო ვიცი რო ქეთევანთან არიან მამას ბასიბუსები რა ირაკლი იმაზე რა ხდება რაზე იუზას კვასი ქუსებზე. ხო, ეხლა გითხრა. ეს ჩემი მძღოლი მახო ხო წავიდა ხელვა ჩაურში. ლუიზა რო გადაეცვალა იუზაში. ჩავიდა თამარ. განაარჩავიდა. კვაც ჩაიტანა. განაარჩაიტანა, მაგრამ იქ რო მივიდა, ხელვა ჩაურში უთხრეს რომ ლუიზაო ვინ არისო. საერთოდ არ ვიცით ეს ქალი ვინ არისო, ბები აჩვენსო ელზა ერქვა. თურმე რა მომხდარა შეხედე ხელვა ჩაურლებს დათოსთვის შეუკვეთიათ ელზას ხვა და მიიღეს რომ წამოვიდნენ მიიღეს ლუიზას ხვა და ახლა ამბობენ სანამ ელზას ხვას არ მოგვიტანთო ჩვენო არცად არ გაგატანთ იუზასო და პრინციპში ვერც გაამთქვენებთ ამას და აბა ეს ლუიზა ვიღა ლოგიკური შეკითხვაა და დროული რაც თავარია ლუიზა გახლავთ ის პიროვნება, რომლის ოჯახშიც ქედაში შეცდომით, მაგრამ შვიდად განისვენებს ელზას. და ამის ყველაფრის მიზეზი თამარჩი ყოფილა ის, რომ ჩვენი დათო ალექსიძე ერთ მშვენიერ დღეს გამოთვრა და ჩვენ გამოგვიგზავნა ლუიზა თბილისში, იუზა ხელვაჩაურში, ელზა ქედაში. და არ ეხლა ესეთი ამბავი და უნდა გავცვალოთ და დადის მახო აქეთ. ვაი მე დათოს უნდა დაურეკო ახლა და ვეჩხუბო რა როგორ საურია ისე დაალაგოს ყველაფერი. აზრი არა აქვს დათოს ვერ დაურეკავ ეგვიპტეში გაფრინდა დღეს დილას. ეგვიპტეში რა უნდა? ო მოკვალიფიკაციას ავიმაღლებო მუმიების კეთებასაც ვისწავლე. ისვენებს თამარ რა უნდა? აი მე რა თუ არ ზინას ახლა ამას. ხო ქეთინო? ხო. ხო. არაფერი ხო? სიზმარი ნახე? ხო. თავი არ ქონდა? აი მე დამსვი. ვის, კაცო? დამსვი. კარგი დაწყნარდი, არა კაცო, დავურეკავ, მოვიკითხავ, ხო, დაწყნარდი, კარგი, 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 ხო. რაო, გამაგებინე. აი მე რა. ქეთევანმა დამირეკა სიზმარი ნახეო? იუზა ნახე სიზმარშიო? თავი არ ქონდა? იუზას კაცო? ხო. ხო. და იუზას თავითო ორი ქალი თამაშობდაო? ბავშვობაში ბალიბულს რო ვთამაშობდი და იუზა იძახდა თავი დამადგით თავი დამადგით და ის იმორთალსო ვინც იუზას თავით ბალიბულს თამაშობდაო ელზა და ლუიზა ხო არ არის შოქში ვარ ირაკლი თამარჩი არ დაგიმალავდა მეც შემეშინდა და მეც ცოტა დავიშოკე რა აი მე ირაკლი რა არის იცი როგორ დაესიზმრა ამ ხელა გზაზე როგორ ნახე ეს ზმრა და არის ახლა ეს ამერიკა თამარჩი და ამან ხო შემჭამა რა სამსახურის ირაკლი ჩხეიძე კლინიკას უსმენს დიახ ბატონო და ვინ არ მოვიდა?
ამ ლუიზა სურმანიძე არ მოვიდა. არა. კი არ მოვიდა, ვერ მოვიდა. იმიტომ რომ აღარ არის ჩვენთან. აი ასე, იყო და აღარ არის ჩვენთან და ეხლა არის იქ ზეციურ ხელვაჩაურში. ხო, მოგიყვები მე რე ნონა, გეხვეწები რა. კარგი, გმადლობთ ხა ბატონო, კარგი. მოკლედ რა ეზო გაქვთ რა. რაც ჩემი ჯიპი დავაყენე, იმის მერე ბავშვები ბურთს ურტყავენ. აუ. თამარჩიკ, შენი ამბავი, რომ ვიცი ზეთ სტადიონზე დააყენებდი იმ ჯიპს. ნუ რა მექნაბა ირაკლის, ყველგან არეთქა. ой тамар да ახა მეტყვი რომ სულ მაშაკირებ მაგრამ მართლა ძალიან დიდია შენი ჯიპი რა ო დიდია დიდია რა ქნას ახლა შენსავი დიეტაზე ხო არ დაჭი ხოდა ეს ჯიპი ახლა თამარი რითიც დადი ეს უზარმაზარი რაღაც ხო ეგ მაგითი თავიდან დადიოდა ლაშა. მე რე ნასვამი გაუჩერებია სადღაც რესტორანთან და მარჩის მოწმობა წავიდეს. თამარს უთქვამს ახლა ეს მანქანა ტყუილა ხო არ იძგება, გასაღები მომეცი უნდა წავიყვანო. ლაშა მიფიქრა. ახლა ტარება მაინც არიცისო, მაშინ არიცოდა და მიცა გასაღები. და თამარს თურმე გარეთ ელოდებოდა იუზა. ეს ვისი 40-იც ახლა. ხო, ეგ. ხო და მოახტნენ და გაიქცნენ. ლაშა რა? მე ლაშა არის, ის ად არის? არა, მოგიყვები. მოკლედ, ლაშა. აი მე მივხედავ და მოვა. მიდი, კარგი. გამარჯობა, დასნებე? ერთი ამერიკანო მე. თქვენ ესპრესო. თბილი? არა, ფუჭთა ავის აპარატი. ეხა ხელოსანს ურეკავ და არ მოასახოთ. მე ხელოსანი დღეს არ მოვა შვილის ქორწილი აქ შუა თანასათხოვებს. ნახე რა. აი სუიმ ქალბატონის ბრალია რა. რო წაიღო ეხა ის ფული ყავის აპარატის ფორფსის სიაში მოხდება თუ რა? არ ვეკავს ხო? არა თამარ, არ ვეკავს. რა უზანამ როგორ შეიარა 40-მა? რა ვიცი რაკლი, 40-მა კარგად ჩაიარაო. ცოტა შილაყოფილა მარიგლიანი თურმე. აი მე, იუზა საფლავი, ხო იცი როგორ მაღალზია ეს ბორცვზე ხო? გუზანას დაუტირებია ეს ტიროდა თურმე. ხო და იქ ხო ხალხი ტიროდა და თურმე ამ საფლავის გარშემო რაც კი სოფლებია. იქიდან ხალხი გამოსულა და სუცრემებიც ვიოდა თუ არ მეკვე იმას. ღაპაღუპი. ხო, ღაპაღუპი. და ხო იცი გამოსამშვიდობებელი სიტყვა როგორ დაუმთავრებია გუზანას. ჩემო იუსაო, ჩემო ძმაო, ჩემო ბიძაშვილო და ბიძაშვილს უფრო მეტო. სუბუქი იყოს შენთვის სამტრედი ის მეცო. სუბუქი იქნება ის მიწა თამარ, ქვა არ დაგიდგავთ. როგორ გონია ახლა იუზას სული 64-ში მოხდება? აუცილებლად. იქაც თუ ლუიზას სულში არა ერიათ. კარგი ირაკლი რა, ყველაფერზე ხუმრობა გაგიგია, კარგი რა. აი მე რა არ ზინავს ახლა ამას. ხო გეძინო? ხო, ხო. კი, ხო. დაიყო. აი მე, ხო. ხო, და არა, რას უნდა ნიშნავდეს? დაწნარდი, ხო. დაწნარდი, ქეთინო, არაფერია, ყველაფერი კარგად არის. კარგი, ხო, კარგი, დაიძინე, დაიძინე. რა საფინო, გასწინე რა. აი მე. სიზმარი ვნახეო. ახალი ამბავი. სიზმარი ვნახეო? იუზა იდგა ხევშიო. უთაოთო ესე. იძახდაო. ამომიყვანეთო, მეწობე ძახდიო, ამოდიო. მერეო, იუზა მეუბნებოდა, ვერ ამოვალ, ძროხა მომიყვანეთო. ძროხა. თავი კიდე არ ქონდაო, ხო? აბა ვინდა ადგავდა ეხლა იუზას? აჰა, ჩემი მძღოლია, მახო. რა? ხო მახო. ქედაში ხარ უკვე? ძალიან კარგი. სად მიდიხარ? შუახევში?
და შუა ხევში რა გინდა კაცო? თამარ დავსვი. კარგი მიდი. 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 რა იყო? მახო იყო. მივედიო იქო. მერე? ქედაშიო. მერე? მივიტანეო ისაო, ლუიზაო. მე? ხოდა? იმათმა მითხრეს რომ არ გაგატან თელზასო. რატო? იმიტომ რომ რო დაგაგვიანდათო ჩვენო სხვა ქვა შეუკვეთეთო? ვაიმე. თან ეს ლუიზა არ გავსო, მაინც და მაინც ჩვენ ლუიზასო. ხოდა? აბა ისე ხო დავტოვებდითო ჩვენ საფლავსო. ხო. ხოდა? ვიყიდეთ ახალი ქვა გავაკეთებინეთო და დავდგითო და. ეს ახალი ქვაო, იცი რა ფულით ვიყიდეთო? რა ფულით ვიყიდეთო? გამაგრდი თამარ. ვაიმე რა. იმ ფულით ვიყიდეთ, რომელსაც ძროხა უნდა გვეყიდა შუა ხევში. ხოდა? მიდის ახლა მახო შუა ხევში ძროხის საყიდლა. ვაიმე, ჩემო გულთმისანო დაო. ვაიმე, დათო ახლა ეგვიპტეში წამოწოლილია ფარაონივით. ესაო, ეს უთაო კაცი ხევში დგას და იძახის ამომიყვანა. თამარჩი, წერან მინდოდა მეკითხა და ახლა კითხავ, გეხვეწები რა. დაი. ეს უთაო კაცი როგორ ლაპარაკობს? ამერიკა აირაკ. შობით მამიდა. კი, კი მამიდა გენაცვალეს. კარგი, კარგი. გამარჯობა. ირაკლი ბაბუას კლინიკა ეს არის, ხო? ირაკლი ჩხეიძის კლინიკაა ეს. არის ირაკლი ბიძია? პაციენტს გასული. აა, პაციენტი. მაშინ მე წავალ და ზეგმოვა. თუ გნებავ დაელოდეთ. დაველოდოთ, დაველოდოთ. ეს ღარო შავია. ამნა შავია. ამნა შო. აუ, მეგონი აგვიანდება ირაკლი ბიძიას. მოდი მე წავალ და ზეგმოვა. არა? სუმაგომდებიდა. დავმოწმერინა სანდალი. მაწულო. გოგა, გოგა. ვაჰა! გოგი მოსულა. გოგი, როგორ ხარ გოგი? კარგად, როგორ გზანდები ირაკლი ბაბუა? აბა ეხლა ირაკლი ბიძია. ო, ო, ასე ცოტა მომატებულ ხარ. ხო. რა ვიცი, ამ ბოლო დროს მიუში რა. შეიძლებათ. აა, ხო. გო, გოგი, გოგი. აა, მოკლედ, ქავდანონა, ქავდანონა, ქავდანონა. ეს არის გოგის ერთი წუთი მომისმინე შენ გოგის ბიჭის გოგი ხარ თუ გოგის გოგოს გოგი? გოგოს გოგა. გოგარა ის, გოგი, დაჯექი, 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 სუპატარა მახსოვ ხარ, სუპატარა, ქავდანონა, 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 სუპატარა მახსოვ, სუპატარა მახსოვს, რა, სუპატარა, მე და ბაბუა შენი რო სვავდით ხოლმე, ხოლმე რა, ინტერესაც ლივს მივიტანე სახში, წლეთში, ხო, ხო, ზემოთ, ხო, და ესე, ოჯახში, ქავდანონა, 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 სულ სუფრა იყო ამათ ოჯახში გაშლილი, ისეთი მოკეიფეა, ჩემი გოგი, ისეთი მოკეიფე, რომ ესე მახსოვს, ეს პატარა რო იყავი, მაგიდას ძლივს წლებოდი, ქავდანონა, ქავდანონა, მაგიდას ძლივს წლებოდა ეს და მოვიდოდა ხოლმე, ასე მაგიდასა და გასოთ როგორ ამბობდი, ღინო მინდა, ღინო, ღინო მინდა, ქავდანონა, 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 ღინო მინდა, ღინო, ასე მოვიდოდა მაგიდასა, ო, ვიხოცებოდი ციცილით რა, ის, ხო? ეს არის ხალბატონი ნონა, ქავდანონა, ქავდანონა, აი, ეს არის ხალბატონი ნონა, ჩემი მოადგილე, მარჯვენა ხელი და ჩვენი კლინიკის ბურჯი. ძალიან სასიამოვნოა ქალბატონო ნონა. ეს ბურჯი მაგარია ირაკლი ბიძია. მოკლედ, მოკლედ, მე ახლა უნდა გავიქცე პატარა საქმე მაგა. ირაკლი ბიძია, თუ არ ცალიათ, მე წავალ და ზეგმოვალ. რა ზეგმოხარ, რა ზეგმოხარ? გინდა გადამასახლოს ბაბუა შენმა 20 ჯერ ვირაკავს დღეში. დაჭიქი დამედოთ. სუმაგონდებიზე. ხინო მინდა, ხინო მინდა. სერიალს წარმოგიდგენთ. კაი, ლაშაზე გავიგე და ბავშვები სად არიან?
ბავშვები არიან ქეთევანის დედამთილთან, ნელისთან და თამარი თავის ჯიპით აკითხავს ხოლმე. და იცი რა მაინტერესებს. ბახოს რატო დაშორდა? მოიცა გეტყვი. თამარი ორსულად ხო იყო? ვაიმე. რა იყო? გამარჯობა. გამარჯობა თამარ. რატო არ ესეთი ცოტა ხალხი? მოპირდაპირე კაფეში იცი რამდენი ხალხია? ადგილი არა აქვთ. სამაგეროდ იმათ ყავა აქვთ თამარ. ბატონო? ორმოც მე როგორ ჩაი არა მეთქი. ოფ რა ვიცი როგორ ჩაივლი და ვერ წავედი, იმიტომ რომ რაღაცა იქ ქვა გამოგზავნეს შეცდომით რა, ვერ წავედი რა. მე დათოს განაბას ხვას რასელოდი. თქვენი წვენი. რა მაინტერესებს იცი? საიდან აგროვებს ეს გოგო ამდენ ინფორმაციას? რანაირად იმახსოვრებს ან რა სიამოვნებას იღებს საერთოდ არ მესმის? მე მესმის. ხო, რატო არ არისო ხალხიო, რა თქვი? რა მოხდა თამარ და რა საინტერესოა? ესე იგი, როგორ შეიძლება, რომ ორ მოვლენას შორის იყოს ასეთი კორელაცია? იქ, სადღაც სამტრედიაში, ის კაცი რო გარდაიცვალა, იუზა, ამან აქ, ჩემთან თბილისში, ბარში, გამოიწვია ფორს მაჟორი. აბა რა გეგონათ ახლა, რომ მოინდომეთ ეს გლობალიზაცია? შავია გამნაშავია გამნაშავია. არ დაიკეტა ის კათეტერი და გამოვცვალე. რო ამბობ ყოველი დილის კონფერენციაზე, რომ ის კათეტერი არ ვარ გახალი უნდა შემოვიტანოთო, ჯაჯღანაა ირაკლი ჩხეიძე, ცუდი ხასიათია, გვეჩხუბება ყველას რო ამბობთ და ამოჩემება იცისო. გელოდებათ. მოკლედ ქავტოდონა გოგიმ ჩვენთან უნდა დაიწყოს მუშაობა. დაჯიკი. დივნა? რამდივნად? რამდივნად, ქავტოდონა, კაცვა, უცხოეთში დაამთავრა უმაღლესი. აი ნახეთ, ერთი წუთი. გოგი, სტინცი. შჩობი ზაკინჩივში? ბელარისკი, დირჟავნი, მედიჩნი, უნივერსიტეტ, მინსკ. ჰა? როგორია? კარგია. ესე იგი გოგი, რა კაცია ეს გოგი? ქავტოდონა, ისეთი მოსიყვარულე ბაბუა, გიჟდება თავის ოჯახზე. გოგი სუამობდა, რომ მენატრებაო, ჩემი შვილიშვილი ისე მენატრებაო და კვირაში ორჯერ დაფრინავდა. ქავტოდონა, კვირაში დაფრინავდა ორჯერ, რომ ჩემი შვილიშვილი ვნახო. გაკითხავდა ხო? ო, ჩამოდიოდა თურმე, ოღონდ მე არ მაკითხავდა. ოხ, მოკლედ რა, ქავტოდონა, არ იცვლება გოგი რა, ეს გოგი არ. მოკლედ ჩვენ ახლა გადაწყვიტე ხო, რომ ჩადგე ჰიპოკრატეს სამსახურში? ხო, აი ბაბუა, ჩემ ამითხა თუ დაიწყებ მუშაობას, მანქანას გიყიდიო რა. შენ და ის გოგო არ დაგელოდა ხო? ისე ძალიან გამიკვირდა ის გოგო, გამიკვირდა ქავტოდონა, ის უკაცრავად გამიკვირდა. გამიკვირდა ის გოგო, რო არ დაგელოდა. სასწოლებლად იყავი წასული ომში ხო არა? ქავტოდონა, ახლა თქვენ მე მითხარით, ჩვენთან რომ მუშაობას იწყებს, ეს გადავწყვიტეთ, რომელ განყოფილებაში უნდა დაიწყოს მუშაობა ამ უცხოეთში განათლებმა მიღებულმა პერსპექტიულმა ექიმმა? ირაკლი, ჩვენ ამ ეტაპზე მხოლოდ მდივანი გვესაჭიროება. ქავტოდონა, თუ გახსოვთ, ჩვენ არც რადიოლოგიაში გვჭირდებოდა ახალი თანამშრომელი, მაგრამ ზუსტად ერთი თვის წინ მივიღეთ თქვენი ბავშვობის მეგობარი. როგორ არის ქალბატონი დუდანა? ჩავწვდი თქვენ აზრს, დაიწყოს. გმადლობთ. მოკლედ, შენ პედიატრი ხარ ხო? პედიატრი ხო. ხო, ძალიან კარგი, დაიწყე პედიატრი. ჩვენ გიყვარს პედიატრი. კარგი ექიმია, გამოცდილი პროფესიონალია, მაგრამ მოხუცთა ის ქალი. მოხუცებულია, თან ბოლო დროს სულ ავადმყოფო, სულ ცუდად არის, სამსახურში ვერ დადის. დადის უკვე. გამოკეთდა. გამოკეთდა. მაშინ ასე მოვიქცეთ. დროებით დავაწყებინოთ მუშაობას სადმე სხვა განყოფილებაში, ჩვენ პატარა გოგის ხო გენაცვალეშენ და მერე გადავიყვანოთ პედიატრიაში.
აი, ტელეფონი მირეკავს. ეს თამარი იქნება. თამარია. მოვდივარ, არ უპასუხებ. უნდა გავიქცე. დღესვე იწყებს მუშაობა შვეთ. აუ, დღესვე? ხო, აი. არა, რაღაც სამოძრაო მაქვს და ზეგრო მოვიდე? რაზეგ უნდა მოხვიდე? გასულ, რაზეგ უნდა მოხვიდე? გინდა გადამასახლოს ბაბუა შენ მათ, ხო? დღეში ორჯერ მირეკავს. ნუ გადამკიდებ ხა. გოგის, გეხვეწები რა. მოამზადეთ ბრძანება და აწყებინეთ მუშაობა, მეწავე. ბატონო ირაკლი. ბრძანებაზე ხელია მოსაწერი. მერე? მერე? მოაწერეთ თქვენ შემაგივრად, ხო შევთანხმდით რომ არაჩვეულებრივად გამოგდით? ვიცი, გავაყალბო. და არაყალბებდით არ ჩერდეს მოქალაქეთა კავშირის დროს. კარგი. ვიხუმრე. ვიხუმრე ესეთი მსუბუქი სამედიცინო იუმორი, წავედი. ირაკლი ბიზია, ხელფასები როდის იქნება? მე გავა და შემოვალ ეხლავე რა. ეს ზღვა რომ შავი და მომდა შავი მინარი აი ინებეთ ნამცხარი ცოტა ეს შეიძლება გემრიელად მიერჩვით თქვენ ახალი ხართ მოგეწონათ ნამცხარი ეს პირველად დაგინახეთ და მეთქი ჩამოგეწო წაწენშულო. თამარ, შენ მე გადამარჩინე რა. შენია მუფასო ნამცხვრის აქციით იმდენი რამე გაიყიდა რომ ყავის აპარატსაც ვიყიდი და თუმცა კიდე ერთი თვის ქირას მოგცემ წინასწარ. ვაიმე ნატა, რა სალაპარაკო არ გრცხვენი. ვერ წავედი 40-ზე და ეს ამდენი ნამცხვარი სუამი მჟავდებოდა. რა კურსები არ მაქვს გავლილი და რა ტიპის აქცია არ მინახავს, მაგრამ ესეთი ეფექტური მართლა არც ერთი არ ყოფილა. არაფერი კურსები არ ქონია გავლილი იმ ცხონებულს, მაგრამ ვერ გააფსობარი. ისე აქ ადგილები არ გაქვს და გარეთ მაგიდები რომ დაამატოთ. იცი კი ვიფიქრებ, მაგრამ ვეღარ გითხარი. იქ შენი მანქანა ადგას და ადგილი აღარ არის. ხო, მაშინ აბა ვეღარ დაამატებ რას დაამატებ. უკეთრად იმ ნამცხვარს აერქვა. ნამცხვარს იუზას კვალი. მიდა ჩაგეხუტო იუზა. რა არის ეხლა ეს ირაკლი? რა, რა, რას თამაშობ, რა არის? მოიცადე ერთი წუთი? აი, ეს დეტალიც გჭირდება. აუცილებლად მომეცის ძროხა. და ძროხა. ძროხა, ძროხა, ყულაბა ძროხა მაქვს იქ მომეცა. მომეცი ძროხა? ჰა, ძროხა. მომეცი ძროხა, ეს უნდა იყოს აქ და ესეც უნდა იყოს. მოხედი შე? მამე თამარ ქმოდ ბარში არის უფასო ნამცხვრის აქცია. ისეთი გემრიელია. ხო, კარგია. არიგულა, ხემალი სად გვაქვს? მაცვაშო თაროზე. მაცივარში თაროზე. აჰა. მე ამ რეცეპტი უნდა გამოვარცვა მე. ძალიან გემრიელია. აი, მე გამსკნება ახლა გულში. აი, ესეც იუზა. და არის ბერიკაობა მოაწყვეა. ბეღურა, მოფრინდი? მოფხიალდი? ეხლა მე მოგიყვებით ერთ ზღაპარს. არ ეყოფა ამას ზღაპრების მოსმენას აიდანაც მოდის. ესე იგი, მარიკულა, თავისი პერსონაჟებით, თავისი ყველაფრით აგე. აი შეხედე. იყო და არა იყო რა ხვთვის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი ქვაზე მხატვარი. ქვაზე მხატვარმა დათო ალექსიძემ მიიღო რა ალკოჰოლის გადაჭარბებული რაოდენობა და გამოტყრა სამხროს კარი დატოვა ღია ქვის სამხროს კარი და მამლუქთა ქვეყნისკენ ეგვიპტისკენ გაეშურა აქ დარჩნენ ლუიზა ელზა და იუზა დაინახეს რა ერთად რომ სამხროს კარი ღია იყო გაქცევა გადაწყვიტეს. მე მე რა საყვარელი ვაშლია. დაანებე თავი ლუიზას. იუზა ახტა დახტა
და ხელვა ჩაუში ჩახტა. მერე, მერე. გაუშვით ჩემი მძღოლი მახო. ა, მოიცადე, ამაში მახო ზის. ხო, ეხლა არ ჩანს უბრალოდ. წავიდა მახო, მიდის, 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 მახო, მიდის, მიდის. ო! აი, შეგძახო. ხო, და მივიდა აქ. მოვიდა მახო ეხლა, იმიტომ რომ მახოს ხო უნდა რომ გაცვალოს იუზა ეს ლუიზაში? ლუიზა ეს ის არის, მის ქვა რომ გამოგვიგზავნა მიქელანჯელო. მომიცი. კარგი რა, მომისმინე მარიკუნა რა. მივიდა. მივიდა და ეუნება, გამიცვალეთო ლუიზაო იუზაშიო. იმათ უთხრეს რომ არაო? ვემი რატო? აა, იმიტომ შტაბში უნდა. კი, მოდი შტაბში, მოდი. იმიტომ რომ არ ყოფილა თურმე ლუიზა სურმანიძე ბერიძეების ბებია. ჩვენი ბებია არისო ელზა გვაზავა. ელზა გვაზავა, კარგი ქალი ყოფილა, ცოტა ჯიუტი, არაფრით დიდებით არ გადასულა ქმრის გვარს. უყურე მამაც. სანამ არ მოგვიტანთო ელზას ხვასო, მანამდე არაფრის დიდებით არ გაგატანთო იუზასო. დაქოქა მახო მანქანა და წავიდა. მახო აგზის. კი, ოღონდ არ ჩანს თქო ხა, ხო გითხარ? მიდის, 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 მოვიდა ქედაში. ქედაში დახვდა ნაბაშიძეები. ამათი ბებია ყოფილა ის ლუიზა, ხუთი ძმანი არიან ნაბაშიძეები, ერთი ხა ჯარში წავუყვანიათ, ბიძამისი ჩალიჩობს ვერ გამოიყო. ესენი უნდებიან, რომ არაფრის დიდებით არ გაგატანთო ჩვენო ქვასო. რატო? იმიტომ არ გაგატანთო, იმიტომ რომ თქო რომ დაგაგვიანდათო, ჩვენო ეს ქვაო უკვეო. გავაკეთებინეთო და როგორც გითხარით მაინდამაინც არ გავსო ბებია ჩვენსო ხო გავაკეთებინეთ ეს ხო არაფრის დიდებით ამ ფას არ გაგატანთო სანამო ჩვენო ფული დავხარჯეთო და იმხვითო აი ძროხა უნდა გვეყიდაო იმ ფულითო ძროხა უნდა გვეყიდა კურტალიძეებისგან ხულოშიო ხო სანამო იმ ხულოდანო აი ამ ძროხას არ ჩამოგვიყვანთო მანამდე არაფერი ამ საქმიდან არ გამოვაო და ქოკა მახო მანქანა და წავიდა ხულოში მოაბრუნა მახო მანქანა, მოდის, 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 აი ეს არის ხულოში ბოსელი. მოდის, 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 მოვიდა. მოვიდა. ეუნება, გამატანეცო ძროხაო, მარიკა, გესმის შევყვები. მე კიდე უნდა წამომიღო ეს ნამცხვარი რა. კარგი რა მარიკა, კარგი რა, მაცალი ხო ხედავ ყვებია ეს ღაპარს. მივიდა, გამატანეც ძროხაო. არ გაგატანთო ძროხას. რატო? იმიტომ რომ ჩვენ ვაბაშიძეებსო შევგირდითო რომ ძროხა მაკე იქნებოდაო და ეს ძროხა მაკეთ არ არისო. ო, ამამარა, ამამარა, და ჩვენო ვიციტო, თხილაიშვილებშიო, ერთი კაი ბუღაო, ხულოში. მერე? ხო, ის თხილაიშვილები და ის ყოფილან კეჭაბაძეები, მიჯაშვილი, მამიდაშვილი. ხო. წადითო ხულოშიო, დაამაკეთ ეს ძროხაო და გიბატონო. დააქოქა მანქანა მახომ და წავიდა ხულოში. მერე, მიდის, მიდის. მიდის, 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 მოვიდა, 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 მოვიდა ხულოში. ხო. უთხრა ეს ყველაფერი, მაგრამ რა დგინდა? რა? უარზეა ბუღა. რატო? რატო და ვიცნობო მეო შუახევი აქვე არისო და ვიცნობო მეო კურტანიძეების ძროხასო ეგო ისეთი პატიოსანი ძროხა არისო. ქორწინებამდეო მე მაგ ძროხას? და აბა ეხლა რა გამოდის ანუ? ანუ გამოდის ის რომ არ ვიცი. ამ ზღაპრის გაგრძელება როგორი იქნება? მახოს ვერ უკავშირდები. იქნება ისევ შენ დაურეკო, რამე სიზმარი ხო არ უნახავს კეთევანს ამ. აა. აი, წუთი. გოდიში? მახოა. ფაინი. არ მინდა ხა. ალო? ხო მახო? ხო და ძალიან კარგი. ძალიან კარგი. გაიხარე. თამარჩიკ. და. მარიამ. და. გილოცავთ, მარიკა, თამარ, ყველას გილოცავთ. ბუღათან ახლა. შესაბამისად, იუზა თავისუფალი. ხოს დაურეკოთ. ბოდიში ქალბატონ ლუიზა. ხო მაგო. აი გაცხარ. აი გაცხარ. ყველაფერი მაგარი ჩაიარა. დიდი მადლობა. რაკენი? კარგი მახო რა, ეგ რამ გადაგაღებინა? არა. არა, რა ვიდეოს გამომიგზავნე. ან
კარგი ხო იწვალე და ხო კარგი ხო მაგვირთე YouTube-ზე. რა დაარქვა? დაარქვი იუზას კვალი. არაფრის გოგი. არაფრის. როდის უნდა იკისრო? ხო, რა და რაც გაქვს საკისრებელი? ხო. მოიცო. მე რა გაგიკეთე გოგი? რა დაწყნარდი, დაწყნარდი, ხო, პედიატრიაში არა, მაგრამ დროებით დავაწყებინე რა? მორგში დავაწყებინე მუშაობა. მე არა გოგი. არა, მე არაფერ შუა იქ ჩემი ხელმოწერა საბუთებზე. გოგი, გოგი ნახე, გოგი. აი, გეხვეწები ნუ მეჩხუბები გოგი რა. გოგი, იყოს ცოტახანი დაწყებისთვის. თავიდან იყოს მორგში და მე გადავიყვან პედიატრიაში. ის ხო გაგიგია, გოგი, წასულებზე დიდხანს გაჩერება არ შეიძლება. გოგი, გეხვეწები გოგი რა. გოგი ოხ, ნონა, ნონა რა, მაინც გადამკიდა ეს კაცი რა.